მოგესალმებით, მეგობრებო და გიბრუნდებით უცხელესი ინფორმაციებით. სანამ ვიდეოს დავიწყებთ, მოგმართავთ თხოვნით, რომ ავიდეთ ტრადიციულ 2000 მოწონებაზე, რითიც მე თქვენს მხარდაჭერას ვიგრძნობ. ასევე ჩვენს მიზნამდე 40,000 გამომწერამდე სულ რაღაც 200 გამომწერი გვიკლია და მოდი ვცადოთ, რომ ამ ვიდეოთი მივახციოთ ამ ნიშნულს. ახლა კი გადავიდეთ ჩვენ სასაუბრო თემებზე. კვარაცხელია ერთნაბიჯში თავის საფეხბურთო ოცნებასთან და დიდი გამოცდა სანტიაგო ბერნაბეუზე. ახალი ცნობები გიორგი მიქაუტაძეზე. ბუდუ ზივზივაძის დამაჯერებელი თამაში და დიდი გამოხმაურება. ამასთან ერთად კი სხვა მრავალი ინფორმაცია შეგიძლიათ იხილოთ ამ ვიდეოში, ამიტომ დავიწყოთ. ბუდუ ზივზივაძე ბრწყინავს. როგორც მოგეხსენებათ, გერმანიის მეორე ბუნდესლიგის მე-14 ტურში ბუდუ ზივზივაძის გუნდმა ნიურნბერგი 4-1 დაამარცხა. პირველი გოლი მან 99 წუთზე შეაგდო, მეორე გოლი კი მე-4 დამატებულ წუთზე. 5 წუთიან მონაკვეთში კი მის აქტივში 2 გოლია. ბუდუს კარგი თამაში კი რა თქმა უნდა დაუფასდა. სოფასკორმა კი მისი თამაში 9 ქულით შეაფასა და ის სიმბოლურ გუნდშიც მოახვედრა. გეტყვით ასევე იმასაც, რომ 29 წლის ქართველმა ფორვარდმა მეორე ბუნდესლიგის მე-13 შეხვედრაში მე-3 გოლი შეაგდო და აღსანიშნავია ისიც, რომ სამივე გოლი მან ცვლილებაზე გამოსულმა გაიტანა. ბუდუს კარგ თამაშს გერმანული გამოცემა კიკერი გამოეხმაურა, რომელიც ქართველზე შემდეგი სახის კომენტარს აკეთებს. შეხვედრის დაწყებიდან 11 წამის შემდეგ ნებელმა მომენტით თისარგებლა და კალსრუე დააწინაურა. ამის შემდეგ სტუმრებმა ჯანუზუნის გოლით გაათანაბრეს, რის შემდეგაც კალსრუეს თავდამსხმელმა სათანადო რეაქცია გამოავლინა და ანგარიში 2-1 გახადა. ამ ყველაფერს კი ჯოკერი ბუდუ ზივზივაძის შეუმოხვა, რომელმაც მატჩის ფინალურ მონაკვეთში გატანილი საოცნებო გოლებით გამარჯვებულის ბედი გადაწყვიტა. ბუდუ ალბათ განსაკუთრებით მოტივირებული იყო, რადგან მისი მეგობარი და საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ამჟამინდელი ვიცე-პრეზიდენტი ალექსანდრე იაშვილი ტრიბუნებზე იმყოფებოდა. წერს გერმანული გამოცემა. აღმოაჩინე ქართველი ტალანტი. დღევანდელ ვიდეოში მინდა გაგაცნოთ კიდევ ერთი ნიჭიერი ახალგაზრდა ფეხბურთელი. ეს კი გახლავთ 13 წლის ლუკა ჭკუასელი. ლუკა ამჟამად ვიკინგებში თამაშობს, რომელიც თორნიკე კვარაცხელიას თანაგუნდელია. მას თავის გუნდში გამთამაშებლის პოზიცია უკავია, თუმცა მწვრთნელი მას შეტევაშიც ხშირად იყენებს. რასაც ვიდეოებიდან ვხედავთ, ლუკა ძალიან ტექნიკურია, ბურთი კარგად ამოაქვს და შემტევებს პასებით შესანიშნავად ამარაგებს. მსგავსი ტიპის ფეხბურთელები კი საქართველოს ძალიან აკლია, რადგან მოედნის ცენტრში ნაკრებს თითქმის ყოველთვის უჭირს. ამიტომ სასიხარულოა, რომ საქართველოს ლუკას სახით მსგავსი ფეხბურთელი ეზრდება. ამასთან ერთად მას კარგი დარტყმაც აქვს და ჯარიმების დარტყმასაც არ უშინდება. ამიტომ როგორც ვხედავთ, მისი საფეხბურთო უნარები მრავალმხრივია. ის უნივერსალური ფეხბურთელია და თუ ლუკას შრომას და განვითარებას არ შეწყვეტს, ფიქრობ, რომ მას დიდი მომავალი ექნება. ჩვენ კი ტრადიციულად კომენტარებში ერთად შევაფასოთ ეს ფეხბურთელი და მივსეთ მას რჩევები. ახალი ცნობები გიორგი მიქაუტაძეზე. სად გააგრძელებს ქართველი თავის კარიერას? აიაქსის ქართველი ფეხბურთელის გიორგი მიქაუტაძის მომავალზე აქტიურად საუბრობენ. ახალგაზრდა თავდამსხმელს რამდენიმე კლუბი დაუკავშირეს და დიდი ალბათობა, რომ მან ზამთარში ადგილსამყოფელი მინიმუმ დროებით გამოიცვალოს. ფრანგული გამოცემები წერდნენ, რომ მიქაუტაძის ერთ-ერთი მსურველი მარსელი გახლდათ, მაგრამ ცნობილი ჟურნალისტის რომაინ კანუტის მიხედვით ოლიმპიელები მის კანდიდატურაზე სერიოზულად არ ფიქრობენ. მაგრამ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, ამ მომენტისთვის გიორგის გაფორმების საუკეთესო შანსი მეც აქვს. ფრანგულ კლუბში ამ გარიგებაზე მსჯელობა ისევ მიმდინარეობს და მიქაუტაძე მეთში გადასვლასთან უფრო ახლოსაა ვიდრე აიაქსში დარჩენასთან. მაგრამ ვითარება მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიცვლება, თუ ამსტერდამელთა რომელიმე შემტევი ტრავმას მიიღებს და გუნდს დიდი ხნით გამოაკლდება. ამიტომ მივყვეთ მოვლენების განვითარებას. კვარაცხელია ბრწყინავს. როგორც მოგეხსენებათ, სერიას მორიგ ტურში ნაპოლი ატალანტას დაუპირისპირდა და 2-1 იმარჯვა. ამ მნიშვნელოვან გამარჯვებაში კი თავისი წვლილი ხვიჩა კვარაცხელიამ შეიტანა, რომელმაც პირველი ტაიმის მიწურულს თავური დარტყმით ულამაზესი გოლი გაიტანა და კრიტიკოსები კიდევ ერთხელ გააჩუმა. მისი თამაში კი ტრადიციულად მრავალმა გამოცემამ შეაფასა. მაგალითად ტუტო მერკატო ვები ხვიჩაზე შემდეგი სახის კომენტარს აკეთებს. შეხვედრის მიმდინარეობისას უხეშად თამაშის გამო ხვიჩა იძულებული გახდა, რომ ლამაზი თამაში გვერდზე გადაედო. მან ბევრი საჭირო პასი გააკეთა და პრაგმატული გახდა. მაშინაც კი, როდესაც ის არ ბრწყინავდა,
ატალანტას მაღალი წნეხის გამო გოლი გაიტანა და გადამწყვეტი ფეხბურთელი გახდა, ამბობს ტუტო მერკატოვები. და მართლაც, ხვიჩას წინააღმდეგ განსაკუთრებულად უხეშობენ. ამ შეხვედრის მსაჯი კი დიდ კრიტიკას იმსახურებს, რადგან მან ქართველის შესაბამისად არ დაიცვა და მეტოქეს უხეშობის უფლება მისცა. ამ ფაქტზე კი კომენტარი ყოფილმა იტალიელმა ფეხბურთელმა პაულო ზილიანმაც გააკეთა, რომელიც ამბობს, რადგან შეხვედრის 2 ნახევრის განმავლობაში ხვიჩას არაფერი გაუკეთებია, მტკივნეული ვარდნებისა და ფეხზე დაბიჯებების ატანის გარდა, საჭ რეაგირება არ ქონდა და ბარათიც კი არავისთვის უჩვენებია. შეგიძლია თქვათ, რომ საჭთა კომიტეტში ფიქრობენ, რომ გულშემატკივრების სტადიონზე კვარა საყურებლად კი არ დადიან არამედ ჰატებორის, განაცხადა პაულო ზილიანმა. დიდი ტრავმიანობა ნაპოლიში. მარიო რუის ოლივერაც დაემატა. ნაპოლიში მარცხენა მცველი აღარ დარჩა. ნაპოლის დაცვის მარცხენა ფლანგზე საკადრო პრობლემები შეექმნა. ატალანტას წინააღმდეგ მატიას ოლივერამ ტრავმა მიიღო, რომელიც მოლოდინისამებრ სერიოზული გამოდგა. სამხრეთ ამერიკელი მცველი ნაპოლის დიდი ვარაუდით დეკემბრის ბოლომდე ვერ დაეხმარება. შესაბამისად ნაპოლის უახლოეს პერიოდში ნომინალური მარცხენა მცველის გარეშე თამაში მოუწევს. მას არ ვიცნობდი, ის ნამდვილი ჩემპიონია. აი რა თქვა ლორენცო ინსინიემ ხვიჩა კვარაცხელიაზე. ნაპოლის ექს-კაპიტანმა ლორენცო ინსინიემ ლა გაზეტა დელო სპორტს ვრცელი ინტერვიუ მისცა და ბევრ თემაზე ისაუბრა. ერთ-ერთი თემა კი ხვიჩა კვარაცხელიას გახლდათ, რაზეც ინსინიე შემდეგი სახის კომენტარს აკეთებს. კვარაცხელია? მის შესახებ არაფერი ვიცოდი. ხვიჩა ძალიან ძლიერია და სოციალურ ქსელში მას კომპლიმენტის უთხარი. კვარა ნამდვილი ჩემპიონია და მას დიდ პატივს ვცემ, განაცხადა ლორენცო ინსინიემ. კვარაცხელიას ახალი კონტრაქტი და იტალიური გამოცემის კრიტიკული გამოხმაურება. ატალანტასთან შეხვედრაში ხვიჩა კვარაცხელიამ კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო შემტევია. თუმცა აღსანიშნავია, რომ კვარაცხელიას ანაზღაურება მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დაბალია. ამ საკითხზე კი გავლენიანმა იტალიურმა გამოცემამ კორიერე დელო სპორტმაც ისაუბრა, სადაც შემდეგი სახის კომენტარს ხვდებით. ბიჭი, რომელიც ფეხბურთის მოედანზეც კი ფეხის წორებით მოძრაობს. როდესაც ის თავის ანაზღაურებას იღებს, ქვებმაც კი იციან, რომ მისი ხელფასი ფეხბურთის ღმერთების შეურაცხყოფაა, წერს იტალიური გამოცემა. აქვე გეტყვით, რომ ქართველი ვარსკვლავის ანაზღაურება პარტენოპეიში 1,5 მილიონი ევროა. თუმცა კვლავ ვრცელდება იმასთან დაკავშირებით ინფორმაციები, რომ კვარასა და დე ლაურენტის ახალი კონტრაქტის თაობაზე მოლაპარაკებები დაწყებული აქვთ. ამიტომ მივყვეთ მოვლენების განვითარებას. კვარაცხელია სანტიაგო ბერნაბეუზე. ძალიან მალე ქართველი შემტევი სანტიაგო ბერნაბეუს ესტუმრება, რითიც ის თავის ერთ-ერთ საფეხბურთო ოცნებას აიხდენს. ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს პირველი დაპირისპირება, რომელიც დიეგო არმანდო მარადონას სტადიონზე გაიმართა. იმ შეხვედრაში კი ქართველი ფეხბურთელი ცუდად ნამდვილად არ გამოიყურებოდა, რომელიც რეალის კარს რამდენჯერმე დაემუქრა კიდეც. ქართველმა შემტევმა კი თავის მხრივ მადრიდელებზე კარგი შთაბეჭდილება მოახდინა. ამ ყველაფერს კი მოწმობს ანჩელოტის სიტყვებით, რომელიც ამბობს, კვარაცხელიას და ოსიმენს რაც შეეხება ძალიან კარგი თავდამსხმელები არიან, რომლებმაც გასულ წელს დიდ წარმატებას მიაღწიეს. მათ აჩვენეს კლასი და ისიც, რომ უმაღლესი დონის მოთამაშეები არიან. მათ საოცარი, მაგრამ განსხვავებული ნიჭი აქვთ. აჩვენეს ის თვისებები, რომლითაც ნებისმიერ გუნდში მაღალ დონეზე ითამაშებენ. კვარაცხელია ძალიან კარგად თამაშობს ერთ-ერთზე. ოსიმენი კი ძლიერი, მობილური და ძალიან საშიში თავდამსხმელია, ამბობს კარლო ანჩელოტი. ხვიჩა კვარაცხელიასა და ბელინგემის დაპირისპირება. ითამაშებს თუ არა ბელინგემი ქართველის წინააღმდეგ. როგორც მოგეხსენებათ, მადრიდის რეალის ინგლისელმა ვარსკვლავმა ჯუდ ბელინგემმა რაიო ვალეკანოს წინააღმდეგ მხარი დაიზიანა, რის გამოც მან რამდენიმე შეხვედრა გამოტოვა. მიუხედავად იმისა, რომ ჯუდმა გასულ ტურში კადიზის წინააღმდეგ ითამაშა, ესპანურ მედიაში იწერება, რომ ინგლისელს მხრისტკივილი კვლავ აწუხებს. მაგრამ მიუხედავად ამისა, ბელინგემს გადაწყვეტილი აქვს, რომ მომდევნო შეხვედრები გამაყუჩებლის თანხლებით ითამაშოს და გუნდს დაეხმაროს. რაც შეეხება ხვიჩა კვარაცხელიას, ხვიჩა კვარაცხელია სანტიაგო ბერნაბეუს ბევრად უკეთეს ფორმაში ხვდება. ამასთან ერთად მადრიდის რეალს მრავალი ფეხბურთელი ტრავმის გამო აკლია და ვფიქრობ, რომ ეს ნაპოლის ასე თუ ისე დაეხმარება. კვარა კი თავისი ოცნებისთვის იბრძოლებს და შეეცდება ისტორიის დაწერას. ქართული გოლის სანტიაგო ბერნაბეუზე. ეს რაღაც განსაკუთრებული შეგრძნება იქნება. ამასთან გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, კვარა
კვარაცხელიას თამაშ რეალის სკაუტებიც დააკვირდებიან. ამიტომ ქართველს წინ დიდი გამოცდა ელის. ამასთან დაკავშირებით კი გამოცემა კალციო ნაპოლი ახალ ინფორმაციას აქვეყნებს. წყაროსნობით ესპანური გიგანტის ინტერესი რეალურია. ბლანკოსი ფეხბურთელზე ინფორმაციას მუდმივად აგროვებს. თუმცა აღსანიშნავია ისიც, რომ ნაპოლი ქართველს მარტივად არ დათმობს. დე ლაურენტისი ხვიჩაში კოლოსალურ თანხას 150 მილიონ ევროს ითხოვს, რადგან მისი დიდი სურვილია, რომ კვარაცხელია ნეაპოლურ კლუბში დიდი ხნის განმავლობაში დარჩეს. მე კი შეგახსენებთ იმას, რომ ნაპოლისა და რეალის შეხვედრა 30 ნოემბერს გაიმართება. ხოლო მოდით ჩვენ ამ გამორჩეული შეხვედრის წინ კვარაცხელია გავამხნევოთ და კომენტარებში დავწეროთ #წინკვარა. ამასთან ტრადიციულად კომენტარებში დაწერეთ თქვენი ვარაუდი თუ რას ფიქრობთ ანგარიშთან დაკავშირებით. ხოლო ვინც ანგარიშის გამოცნობა შეძლებს, მას შემდეგ ვიდეოში მოვახვედრებ. და მოვიდა დრო ჩვენი ტრადიციული საფეხბურთო გადახვევის. მინდა შენის თანა ვიყო, როგორ შეცვალა ფერან ტორესი ილია თოფურია. მანჩესტერ იუნაიტედის მოულოდნელი გადაწყვეტილება. ბარსასა და რეალის სატრანსფერო სიახლეები. ხოლო თუ აქამდე ხარ მოსული მეგობარო, თხოვნა მოიწონო ვიდეო და გამოიწერო არხი, რადგან ეს ჩემთვის მოტივაციის ერთ-ერთი მთავარი წყაროა. მანჩესტერ იუნაიტედის მოულოდნელი გადაწყვეტილება. მანჩესტერ იუნაიტედმა კაზემირო სატრანსფერო ფასი გამოაცხადა. ისინი მზად არიან, რომ ფეხბურთელი ზამთარში გაყიდონ. მანჩესტერ იუნაიტედის ნახევარმცველმა კაზემირომ შესაძლოა კლუბი იანვარში დატოვოს. გამოცემა Team Talk-ის ცნობით კი მანჩესტერ იუნაიტედი 31 წლის ნახევარმცველისთვის 50 მილიონ ფუნტ სტერლინგს ითხოვს და შეთავაზების მიღების შემთხვევაში კლუბი მას იანვარში გაუშვებს. მადრიდის რეალმა ხოსელუს ყიდვა გადაწყვიტა. მადრიდის რეალი თავდამსხმელ ხოსელუს ყიდვას გეგმავს. რელოვოს მიერ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, რეალი ესპანელ ფორვარდს 1.500.000 ევროთ შეიძენს. ეს ყოველივე კი ამ ფეხბურთელის საიჯარო ხელშეკრულებაში გამოსყიდვის პუნქტში არის გაწერილი. რეალის ფანებმა კი დაწერეთ კომენტარებში, მიესალმებით თუ არა ხოსელუს სამუდამო ტრანსფერს მადრიდულ კლუბში. სამთრის სატრანსფერო ფანჯრის დროს ბარსას ერთი ახალწმეული ეყოლება. ახალგაზრდა ბრაზილიელი ფორვარდი ვიტო როკე იანვარში ბარსას ერთადერთი ახალწმეული იქნება. როგორც მოგეხსენებათ, კატალონიურ კლუბს ამ დრომდე ფეხბურთელის ლალიგაში რეგისტრაციის საშუალება არ ჰქონდა, რის გამოც ბარსა როკეს 2024 წლის ზაფხულში გადმოყვანას განიხილავდა. თუმცა გავის ტრავმამ და სეზონის ნაადრევმა დასრულებამ ბარსას სიტუაცია გაუმარტივა და როკეს დარეგისტრირების საშუალება მისცა. ხოლო გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, უდიდესი ალბათობით როკი ამ ზამთარს ბარსას ერთადერთი ახალწმეული იქნება. ბრაზილიელმა ფეხბურთელმა კი ტრავმა უკვე მოიშუშა და ის დიდი შემართებით ელოდება ბარსას მაისურის მორგებას. მინდა შენის თანა ვიყო, აი როგორ შეცვალა ფერან ტორესი ილია თოფურია. ესპანეთის ნაკრებისა და ბარსელონას გარემარბი ფერან ტორესი ილია თოფურიას დიდი გულშემატკივარია. 23 წლის ესპანელმა ფეხბურთელმა UFC-ს ქართველ მებრძოლთან ურთიერთობის შესახებ პოდკასტში The Wild Project-ში ისაუბრა. ტორესმა აღნიშნა, რომ ილია მისთვის სამაგალითოა და მან მის ხასიათსა და მენტალიტეტზე ძალიან დიდი გავლენა მოახდინა. ბარსას ფეხბურთელი დღეს დაუფარავად ამბობს, რომ ილიას გაცნობამდე ის სხვა ადამიანი იყო. მასთან გატარებული დროის შემდეგ კი სულ სხვა გახდა. ვესაუბრებოდ იმას და როდესაც ვკითხე თუ როგორ წარმოედგინა მომავალი ბრძოლა, მან მიპასუხა, რომ ის პირველ რაუნდზე მეთხანს არ გასტანს და მაშინ გავიფიქრე, მინდა ვიყო ისეთი როგორიც შენ ხარ, მინდა დავემსგავსო ილია თოფურიას, მინდა ვიყოს საუკეთესო ფერანი. როდესაც ამას ხშირად იმეორებ გუნებაში, ბოლოს და ბოლოს იჯერებ კიდეც. ფსიქოლოგი ხშირად მეუბნებოდა, რომ ზედმეტად მგრძნობიარე ვიყავი, როგორც ნეგატივის, ისე პოზიტივის მიმართ. და ახლაც როდესაც სუდი ფიქრები მიჩნდება, მე თოფურიას სიტყვები მახსენდება. როგორც კი ერთი უსიამოვნო ფიქრი შემომიტევს, მას მაშინვე სამ სასიამოვნოს უპირისპირებ, ამბობს ფერან ტორესი. დღევანდელ ვიდეოს კი ამით დავასრულებ. მოტივაციისთვის თხოვნაა, რომ ავიყვანოთ ეს ვიდეო მინიმუმ 2000 მოწონებაზე. ასევე თხოვნაა გამოიწერო არხი. დიდი მადლობა მეგობარო, თუ ჩემი თხოვნა გაითვალისწინე და მომავალ შეხვედრამდე.